ცას გვაქვს რაღაც განსაკუთრებული, განსხვავებული შემოთავაზება. ცას ჩვენ გავათამაშებ უფასო სწავლის ვაუჩერ საქართველოს უნივერსიტეტში. გესმით ჩემი ხმა. ხომ აბიტურიენტი ხართ თქვენ უკას რა ვარ? ჩვენი შვილი, სადაც არის ჩვენ ვიცით რომ პირველი მას უწევია საქართველოს უნივერსიტეტი, ხომ სწორია? ზია ჩუბინიძე მოიგო, უკვე გაგიხარდეთ? საქართველოს უნივერსიტეტში 4 წელი უფასო სწავლა და ზია ჩუბინიძე საქართველოს უნივერსიტეტში მთელი 4 წლის განმავლობაში მოიგო უფასო სწავლა. უფასო სწავლას არ ეკრება გადასვლა. უფასო ჩოლებრივი მოლოდინი ქონდა, როგორც ყველა კონცერტისთვის ვემზადებოდით, ნერვიულობდით, მაგრამ მართლა გულწრფელად მომობ, ესეთი რაღაცნაირი მუხტი იყო დღეს, ესეთი კონცერტი ძალიან თითზე ჩამოსათვლელი გვაქვს, თუ სხვა არ არსებობს, არ ვიცი. მე ძალიან მომეწონა, ძალიან კმაყოფილი ვარ, ბევრი ენერგია მივიღეთ, ბევრი სიყვარული მივიღეთ. და როგორც გაირკვა, თვითონ სტუდენტების მოთხოვნით ვიყავით ჩვენ აქ და მადლობა მათ.